კორონავირუსით ნაკარნახებ რეჟიმზე გადაწყობილები ნელ-ნელა ვუბრუნდებით ჩვეულ კალაპოტს. რა გამოცდილება შეგძინა ამ რამდენიმე თვიანმა იძულებითმა გაჩერებამ? რისი შეცვლის საჭიროება დაგვანახა? არამხოლოდ ლოკალურად, ჩვენს სახლებში, ჩვენს ქალაქებში, არამედ გლობალურად, ჩვენს პლანეტაზე და რამდენად შევძლებთ და რამდენად მოვისურვებთ იმის შეცვლას, რაც დავინახეთ. რადგან დანახვასა და რეალურ ქმედებას შორის ძალიან დიდი მანძილია და ჩვენს ადამიანებსაც დანახვის სრულიად განსხვავებული უნარი გვაქვს. ზოგი ახლო მხედველია, ზოგი შორს მჭრეტელი, ზოგიც ამ ხედვის უნარს საერთოდ მოკლებულია. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და უსმენთ იმედს. ეთერშია შემდეგი გაჩერება. მე ვთქვი, განსხვავებულად ვუყურებთ და ვხედავთ მოვლენებსა და საჭიროებებს მეთქი და მგონია, რომ სწორად დანახვისთვის, სწორი ხედვისთვის ყველას წაგვადგება სხვადასხვა თვალსაზრისით, სხვადასხვა თვალთა ხედვის აზრის, შეხედულების მოსმენა და ისიც მგონია, რომ დღეს ჩვენი დღევანდელი სტუმარი ძალიან ბევრ საინტერესოს გეტყვით. ლელა ფირალიშვილი, კულტუროლოგი, ფილოსოფოსია, ჩვენი დღევანდელი სტუმარი. ლელა, მოგესალმები, ძალიან მიხარია, რომ მე დღეს მასპინძლობ შენ ამ სტუდიაში. არ დამავიწყდება, როგორი შთაბეჭდილება მოახდინა შენმა ნაშრომმა ელიტების შესახებ. მოდი დავარქვათ ჩვენს დღევანდელ გადაცემას რაღაცნაირად ქართული ელიტის ანატომია. რას წარმოადგენენ ისინი დღეს, მათი თანაცხოვრება, მათი ურთიერთობები და ასე შემდეგ. უღრმეს მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. მიხარია, რომ თქვენთან ერთად ვარ გადაცემაში, ბევრი მიზეზი მაქვს ამის. დიდი ხნის წინანდელი ნაშრომია, რაზედაც თქვენ ბრძანეთ. ოღონდაც მას შემდეგ, რომ ბევრი რამ შეიცვალა, ალბათ გადაჭარბებული იქნება. რა თქმა უნდა, ელიტები, ეს განსაკუთრებული სოციალური ღირებულებების მატარებელი, განსხვავებული ღირებულებების მატარებელი ფენებია, რომლებიც აი გადამდებია ხოლმე სოციალური ორგანიზმისათვის, რაც იქ ხდება, იმისი ექოა მთელ სოციალურ სივრცეში. ამ პირიქით აკუმულირება სოციალური ნებელობის ხდება აი ამ ელიტების სივრცეში. იცით რა, რაღაცნაირად ისევ და ისევ ვიტყვიერთ თითქოს აი ამ დღეებში თავმოყრილ სათქმელს, რომ მზაობა აღმოაჩნდა ქართულ კულტურას, აღმოაჩნდა გარკვეული მდგრადობა იმ ძალიან დიდი ხიფათის მიმართ, იმ დიდი საშიშროების მიმართ, რომელიც დედამიწაზეა. ახლაც არსად არ გამქრალა, ვიცით, ერთადერთი რაც მოხდა ის არის, რომ დაუშვით უკან დაბრუნება იმ პირობით, რომ სოციალური ორგანიზმი თვითონ გააკონტროლებდა თავს. ელიტებმა კი აღარ უნდა გააკონტროლონ, უნდა გააკონტროლოს თვითონ და პასუხისმგებლობა საკუთარ სიცოცხლეზე უნდა ჰქონდეს სოციალურ სივრცეს. თუმცა კიდევ ვიმეორებ, ელიტები აქ იცით გადამწყვეტ როლს თამაშობენ. მოდი იცი რა, დასაწყისისთვის მოდი ვთქვათ, აი რომელ ელიტებზე გვექნება საუბარი, რომ არ დაიბნეს მაყურებელი. მე მაინტერესებს ძირითადად, რა თქმა უნდა, ინტელექტუალური ელიტა, კულტურული ელიტა, პოლიტიკური ელიტა, სამეცნიერო ელიტა, იმიტომ რომ მათ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვთ აი ამ სიტუაციაში, როდესაც რაღაც გნებავთ საფრთხის წინაშე ვართ, როცა არ ვართ მაშინაც, მაგრამ როცა ვართ მით უფრო, ხო? და სამედიცინო ელიტა, თუ კიდე მოდი იქნებ დავიწყოთ სამედიცინო ელიტით, იმიტომ რომ სამეცნიერო და სამედიცინო ელიტით, იმიტომ რომ განსაკუთრებული სიმძიმე დააწვათ მათ ამ სიტუაციაში და განსაკუთრებული პასუხისმგებლობა. კეთილი, იცით, აი დასაწყისშივე კიდევ ვიმეორებ, რაც ჩემთვის თვალსაჩინო გახდა, უცებ მოხდა ამ ჩემი სოციალური ორგანიზმის სახელმწიფოდ კონსტრუირება. სულ რაღაც 2-3 თვეში მოხერხდა და სახელმწიფომ თავისი პოლიტიკური ელიტით გადაწყვეტილება მიიღო,
რომ გაცილებით უფრო კორექტული იქნებოდა თუ სადავეებს გადასცემდა მართვისას სწორედ იმ პროფესიონალებს, რომლებში რომ ვისაც გამოცდილება ქონდა ამისი, გამოცდილება ცოდნა მეცნიერული სიღრმე და ამან გაამართლა. ესე იგი, პირველი შემთხვევა იყო, მგონი აი ამდენი ხნის მანძილზე, რაც დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ, რომ პირველი შემთხვევა იყო, როცა შედგა დიალოგი სამეცნიერო ელიტასა და პოლიტიკურ ელიტას შორის. როდესაც პოლიტიკურმა ელიტამ იგრძნო, რომ ღმერთო ჩემო, ემან რამე არ შემეშალოს. და მოდი იმათ მივცემ სადავეებს, ვინაც უკეთესად იცის ეს სიტუაცია. აი ძალიან კარგად ხვდებით ხოლმე ეს ყველანი, მხოლოდ პოლიტიკურ ელიტას არ ეხება, რა თქმა უნდა, რომ სასაზღვრო სიტუაციაში გვახსენდება ის ადამიანები და ის ელიტები, რომლებიც ძალიან ხშირად ჩრდილში არიან. მე იმის თქმასულაც არ მინდა, რომ გადააბარეს პასუხისმგებლობა. არა, სწორედაც დიალოგი შედგა სამეცნიერო ელიტასა და პოლიტიკურ ელიტას შორის. თქვენ აი ჩამოთვალეთ პოლიტიკური ელიტა, სამეცნიერო ელიტა, შემოქმედებითი სასულიერო ელიტა, რომელზედაც, ну, რა ვიცი, მე პირადად მოვერიდებოდი ამ კონტექსტში საუბარს, იმიტომ რომ ის სოციალური ორგანიზმის უნდა იყოს, მოდი ასე ვთქვათ, მეტა განზომილება. ანუ ამის მიღმა უნდა იყოს გასული. ანუ ის უნდა იმ მადლს ფლობდეს, რომლითაც აი ეს დანარჩენი ელიტები ერთმანეთთან სწორედაც დიალოგის რეჟიმში იქნებიან. ერთადერთი ელიტა ალბათ ამჯერად ფინანსური ელიტა, რომელიც მიხვდა, რომ მოერთო ჩემო, მე თუ ახლა ეს პოზიციები დავკარგე, ძლივს თითქოს გამართული მეტნაკლებად ბიზნეს სექტორი, უცებ შესაძლებელი იყო დესტრუქციული გამხდარიყო საკუთარი საქმის მიმართ. ამიტომ მას ჰქონდა, ასე ვთქვათ, სახელმწიფოზე მე მგონია ზეწოლის ასე ვთქვათ გარკვეული სურვილი და ანუ ეხლა აი ამ დროს ვისწავლეთ, პირველად ვისწავლეთ ელიტებს შორის დიალოგის მადლი. აი რა მადლი აქვს თურმე დიალოგს, ეხლა მივხვდით. თურმე ჯარისკაცი, თურმე ეზოს დამლაგებელი, თურმე ექიმზე აღარ ლაპარაკობ, სასწრაფოს მძღოლი, თურმე და ასე შემდეგ, თურმე როგორ ვართ ერთმანეთზე გადაბმულები. თურმე როგორ გვჭირდება ერთმანეთი. არა თუ გვჭირდება, როგორ გვინდა თუ არა ეს. გვინდა თუ არა ეს, მაინც. ამ თურმე ამ ენერგიას როგორ ცვლით და თურმე რაღაცა მომენტში სწორედ ჩვენვე როგორ კეტავთ ერთმანეთისათვის ამ ენერგიებს, რომ აი ეს თანაობა აღარ არის. და ყავს რომელიღაცა პოლიტიკური ისტებლიშმენტი, ან ოპოზიციური, ან სახელმწიფო, ყავს რაღაცა ინტელექტუალური ელიტა, რომელიც ну ერთი და იგივე, ასე ვთქვათ, თემებს უტრიალებენ ისევ პოლიტიკურ დისკურსში არიან და სოციალურ, სოციოპოლიტიკურ თემებზე აქვთ აქცენტი გაკეთებული ძირითადად. სამეცნიერო ელიტა, რომელიც საერთოდ ჩანს აბასადარი და საერთოდ მეცნიერება თუ მაინტერესებს, აი შენგან მაინტერესებს, მეცნიერებას საერთოდ გქონდა მედიკების ლინგვისტიკით აღმოჩნდა, გავიგეთ ეგ. თუ ბიოქიმია საქართველოში არსებობდა, თუ ბიოფიზიკა საქართველოში და ასე შემდეგ. მე გავიგე ეგ ყველა წასული მეკონა და აღმოჩნდა, რომ არა, ღმერთო ჩემო, აქ არა თუ არიან, აკონტროლებენ კიდეც სიტუაციას. ეს ჩემთვის აღმოჩენა იყო და იცით რა, მგონია რომ სწორედ სასაზღვრო სიტუაციამ გადააწყო ჩვენი ცნობიერება აი ამ სტრუქტურაში. თუმცა და გონია რომ ეს დროებითია და გამოწვეულია მხოლოდ იმით რომ სასაზღვრო სიტუაციაა, თუ ჩვენ შევძლებთ რომ ეს რომ რეჟიმად ვაქციოთ, ძალიან დიდი ძალის ხმევა საჭირო. ეს რომ რეჟიმად იქცეს, ელიტები უნდა რაღაცნაირად უტრირებას ვახდნენ და უნდა დაახდნენ და გაცვალონ ერთმანეთში ის სტრატეგიული ხედვები, რომელიც ამ ქვეყანას ჯერ არ აქვს. ჩვენ უბრალოდ მხოლოდ იმის გამო, რომ
კულტურული მდგრადობა გაგვაჩნია რაღაცების გვაქვს ეს. იცით, სასაზღვრო სიტუაციაში დაბადებული ერი ვართ, მუდმივად გინდებით, ასე რომ ვთქვათ, იმ სიტუაციაში, როდესაც გარედან არის პრობლემა. შიგნით ესეთ მეტაფორას, ბატონ მერაბ მამარდაშვილის მეტაფორას დავესეს ხები, უკანონო სიხარული გვჭირს. ანუ საფუძველი არ გვაქვს სიხარულის, არ გვაქვს ბედნიერების საფუძველი, მაგრამ გვიხარია სიცოცხლე. გვიხარია ამ სიცოცხლით ტკბობა, გვიხარია თამაში, ოღონდ ღირებულებით საზრისებთან თამაშიც სხვათა შორის და ჩვენი ეს იგი რაღაცა ხალხური აკაც მეტაფორას ვიტყვი, ეს ბიჭი კარგად თამაშობს, ფეხის წვერებზე დგება, ეს არის ჩვენი ყველაზე, ასე ვთქვათ, ქორეოგრაფიული ფიგურა, არა მხოლოდ ლინგვისტურად, არამედ რეალურად. სადაც მე ძალიან კარგად ვიცი, რომ საშიშროებები იმდენი გამოვიარე თუ ისტორიის მანძილზე, რომ თუ მოთამაშეთ არ ვიქეცი, მოთამაშეთ გულისხმობ თამაშის ყველაზე მაღალ რეგისტრს, ბავშვურ რეგისტრს, ნაივურ რეგისტრს და არა, ასე ვთქვათ, რაღაცა მიზანდასახულს რაღაცის გამოთამაშს, ცეკვას. თუ აი ამ რეგისტრში არ შევედი, მე გადარჩენის შანსი არ მაქვს. მხოლოდ თვალის ჩაკვრა შანსი, რომ გადაურჩე, მხოლოდ გაღიმება შანსი, რომ გადაურჩე. ეს აი ამ სასაზღვრო სიტუაციაში ელიტები უცებ ამასაც აკრეფენ ხოლმე, იმიტომ რომ კულტურის ნაწილია ელიტა, მოგწონს თუ არ მოგწონს, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ის გვაქვს პრეტენზია მათ მიმართ და არც თუ უსაფუძლო, განსაკუთრებით მე ვფიქრობ, რომ სრულიად გასაგებია ახალი პირდაპირ ფეოდალური სივრციდან პირდაპირ არაჩვენეულ დემოკრატიაში აღმოჩნდით, ანუ ჩვენი ძალისხმევით არ გამოგვიმუშავებიათ სოციალური ურთიერთობის დემოკრატიული ჩვევები, რაც მივხვდით, რომ კარგია და მოდი გადმოვწეროთ. გადმოწერა კანონებში შეიძლება, მაგრამ მენტალობაში ძნელად, ცნობიერებაში ძნელად. ეს პრობლემები, რა თქმა უნდა, გვაქვს. ეს პრობლემები არის ელიტების გადასახარში. ელიტები, მესამეცნიერო ელიტის, ინტელექტუალური ელიტის, მე ვიტყოდი, რა თქმა უნდა, ფინანსური ელიტის, იმიტომ რომ დღეს ტექნოლოგიური ერაა და ტექნოლოგია ისეთი ენერგიის მქონეა, რომ შეიძლება მან გაგსრისოს და მხოლოდ ფინანსურ ელიტას მოეთხოვება პასუხისმგებლობა, სოციალურ პასუხისმგებლობაზე ვსაუბრობ ამჯერად, რომ გადაიაზროს მისი მენტალური რესურსი ქვეყნის და იმის შესაბამისობა მოცემულობასთან, აი მოცემულ რეალობასთან, აი უცებ ბულგაკოვის რომანის მიხედვით გაკეთებული ფილმი მახსენდება, მეფე რომ აღმოჩნდება საბჭოთა რეალობაში, ივან ვასილიევიჩ მინიატურაში გახსოვთ, და ივან ვასილიევიჩი იცვლის პროფესიას, იცვლის ივან ვასილიევიჩი, ის ივან ვასილიევიჩი თავის დროზე მეფე იყო და მოკლედ ის სრულიად არაადეკვატური აღმოჩნდება იმ გარემოს მიმართ, რომელშიც მოხვდა. ჩვენი გაჭირვება, სოციალური სხეულის გაჭირვება არის სწორედ ის, რომ ჩვენ არ გამოგვივლია არანაირი ისტორიული გზა საკუთარი ნებელობით უკვე რამდენიმე საუკუნეა. ჩვენ აღმოჩნდებოდით ხოლმე რომელიღაცა დიდი იმპერიების პროვინციები, ესთეტიკას იქიდან შესხულობდით, რაღაც ოფის ჩვევებსაც კი და თუმცა პარალელურად ჩვენ ვქმნიდით უნიკალურ სრულიად კულტურას, რომ იცით, ეს იყო ჩვენსას გავლენებით, ცხადია, ეს ყველა გავლენებით, მაგრამ უმაგისოთ არ იქნებოდა, მაგრამ აი მანდ ვარ, მანდ მინდოდა სწორედ აქცენტირება მაგაზე, რომ მე გადავირჩინე თვით ჩაღრმავებით, საკუთარ თავთან იდენტობით, საკუთარ შემოქმედებით ნებასთან იდენტობით, საკუთარ შემოქმედებითი ნების
გაცნობიერებასთან, მასში ქექვასთან იდენტობით თავი მე უნიკალური დავრჩი, როგორც კულტურული ფენომენი. აი ამისი გაგება ეხლა სჭირდება ნებისმიერ ელიტას, მე ვიტყოდი, სასულიერო ელიტიდან დაწყებული. აი ამას გულწრფელად ვამბობ და რა ვიცი, თუ რაღაცა ვიღაცებისთვის აწყენი არ იქნება, იმასაც კი ვიტყვით, რომ მე მიმაჩნია, რომ ქრისტიანობამ შექმნა ძალიან სერიოზული ქრისტიანულმა ღირებულებებმა ქართული კულტურის ძალიან დიდი პერიოდი, ოღონდაც ქრისტიანობა არ შეიძლება ქართული იყოს. არ შეიძლება ეთნიკური იყოს, არ შეიძლება ეროვნული იყოს. ქრისტიანობა ღირებულებათა სისტემა, ღვთაებრივ სივრცეში მოხვედრის შანსია. ჩემი სტატისტიკური ადამიანის გახსენება ჩემი ღვთაებრივი წარმოშობის. ამისი გზა არის ქრისტიანობა, რომ როგორმე საკუთარ სივრცეში მაინც გადავეყარო უფალს. ძალიან დიდი ძალისხმევაა საჭირო. ამიტომ იქ ეთნიკური ვერ ვიქნები. სამაგიეროდ ეთნიკური აუცილებლად ვიქნები განხორც იმ ფორმებში, რომელსაც ვახორციელებ. იმ შემოქმედებით ნებაში, რომლითაც ვდებ თანამედროვეობაში, მაგალითად საოცარ ფილმებს უგულისხმობ, აი იმ ყველაზე წნეხის პერიოდში, საბჭოთა პერიოდში, ყველაზე საინტერესო კინემატოგრაფი ვიტყოდი. უახლესი ეპოქის ხელოვნებას გულისხმობ, არა მხოლოდ ხო, იყო ქართული კინემატოგრაფი, იყო ქართული ფოტოგრაფია, ქართულსაც კიდევ მიმეორებ, იმიტომ ვამბობ, რომ იქ ჩემ ენაზე, ჩემი არა მხოლოდ ლინგვისტურად, არამედ მხატვრული თვალსაზრისით, ჩემი ენობრივი ფორმებით გავაფორმე ჩემი გარემო. ამას ელიტები აკეთებენ. აი, შენ თქვი ხა ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომ ეს ყველაფერი უნდა გაისიგრძეგანოს სხვადასხვა ელიტამ და შეთანხმებულად დასხდნენ ერთ რაღაც სივრცეში, ისე მეტაფორულად ვთქვათ ეს. აი, განსაკუთრებით საინტერესოა ეს შიდა ერთობა რამდენად წაადგება ჩვენს დამოკიდებულებას გარე სამყაროსთან. ეს შიდა ერთობაზე უფრო ამას მე დავარქმევდი შიდა გაგება და ურთიერთობა, იმიტომ რომ ერთობა სხვა რამეა, შიდა ურთიერთობები, ცივილიზებული ურთიერთობები. იცით, ჩემი გაჭირვება ქართული კულტურის დღეს სწორედ ეგ გახლავთ, რომ ყველა ელიტა მიბმულია გარე ენერგეტიკულ კვებაზე. ეს ენერგეტიკული გულისხმობ, რა თქმა უნდა, იდეოლოგია, ნასესხები, ფინანსები, ნასესხები, პრაქტიკულად ყველაფერი, ასე ვთქვათ, მეორადია. აი სანამ შიგნით როგორც აღმოჩნდა, მეორადი კულტურის გარდა, ყველაფერი კულტურის გარდა, ყველაფერი. დღეს იცით რა საშიშროება, სწორედ ეგ არის, რომ კულტურის რეჟიმი არ დაიწყოს შფოთი. ამაზე ცალკე ვილამაზებ, გაგაწყვეტინა. რა თქმა უნდა, სიტყვაზე სახელმწიფოში, ანუ ბიუჯეტი ივსება ქართული ბიზნესით, მაგრამ სიტყვაზე ძალიან დიდი ფული შემოდის დასავლეთიდან და არა მხოლოდ დასავლეთიდან, რომ მსოფლიო საკომუნიკაციო სივრცეში არ დავრჩეთ გარიყულები. აი ეს დიდი გამოწვევაა. იქ რომ მე გადავრჩე უნიკალური, იქ სხვა სიღრმის შემოქმედებითი ნება უნდა ავამუშაო. მე რომ არ აღმოჩნდე, როგორ გითხრათ, იდეოლოგიის პატენტი უკაცრავად ამას, სუროგატი, აი second hand არ აღმოჩნდე, რომელიც უბრალოდ გადმოწერს კანონს, არ ვიცი, ის იხემძღვანელებს რომელიღაც, იცით, აი ძალიან ხშირად მეფიქრია, ევროპამ ერთიანი სახლი ააწყო. ერთიანი ევროპული სახლი. და იმ ევროპაში ვერავინ ვერ იტყვის, რომ იტალიელი და შვედი ერთი და იგივეა. დარც უნდა იყოს და ვერც. დიახ, იმიტომ რომ იტალიელმაც, ესპანელმაც, შვედმაც, გერმანელმაც, ავსტრიელმაც სწორედაც აი ეს დიალოგი გამართეს ერთმანეთთან, სადაც ღირებულებითი საზრისები ემთხოვდა მათი. დანარჩენი ენაც უნიკალური აქვთ. შემოქმედების ფორმებიც უნიკალური აქვს, შემოქმედებითი ნებაც უნიკალური. იცით, აი ეს არის
გლობალიზმის გამოწვევა ერთის მხრივ როგორც ჩემო უნიფიცირებული უნდა გახდე, მაგრამ აგერ მაგალითი გვაქვს რომ უნიფიცირებული არ გახდნენ, ღირებულებებში დაემთხვნენ ერთმანეთს და ამითი წარმოიდგინეთ კულტურას ერთმანეთთან თანაზიარობის შანსი მისცეს თავიანთ კულტურებს. ჩემთან შიგა კულტურას ქმნის აი ეს ელიტები, ხო? და ჩემთან პრობლემური ერთმანეთთან ურთიერთობა, ზოგადად ქართველებს ცოტა აი მაგ თვალსაზრისით გვიჭირს. იმდენად მაქსიმალისტები ვართ და იმდენად ერთი ხედვა გვაქვს ჯერჯერობით, ნუ ჯერ პატარა მოკლევადიანი და მოკლე ისტორია. კი, ესეა გადაწყვეტილებას მე თვითონ ჩემს ნაბიჯზე და პასუხისმგებლობას ამაზე ნაკლებად ეს რა თქმა უნდა ისტორიამაც განაპირობა, თუმცა ეხლა იმიტომ ვამბობ, სასაზღვრო სიტუაციებში უცებ ამუშავდება ხოლმე რაღაც ისეთი ნებელობითი უნარები, რომ რწმენა მიჩნდება, რომ არ. რამდენად მდგრადები ვართ, რამდენად მედეგი ამ სიტუაციას ვიხმარ. აი ამ საფრთხეების წინაშე ჩვენი კულტურა რამდენად მდგრადია. კი, მე ვფიქრობ, რომ ეხლაც გვემუქრება ჩვენ აი ეს საფრთხეები, სანამ არ მივხვდებით მარტივ რაღაცას, რომ იცით რა, თუ ერთიანი სოციალური ორგანიზმი ერთიან სისტემაში თვით ორგანიზებადი არ არის, ანუ თვითონ თუ არ აწყობს, როგორც ჩემი ორგანიზმი არასოდეს არ მიფიქრია, ხელი რას აკეთებს, ღვიძლი რას აკეთებს, გული რას აკეთებს, ის თავისთვის მუშაობს და აგებს ჩემ ორგანიზმს. თუ გაჭირვება მოქვს, აი მაშინ მივეფერები გულს, თუ რა ვიცი, ხო. აი ეს რეჟიმი არის კულტურის რეჟიმი. კულტურა თვითონ იცის ხოლმე, ამასაც ბჭყალებში ვამბობ, სად აქვს გაჭირვება და რას უნდა მიხედოს. თუ და კონფლიქტი სრულად ბუნებრივი რამ არის კულტურისათვის და მადლიც კია. იმიტომ რომ სწორედ აი ამ კონფლიქტურ სიტუაციაში თვალსაჩინოვდება ხოლმე მისთვის რაღაცები და იმ კონფლიქტის გადალახვა ხოლმე თემა. აი თუ ისეთი არ არის კონფლიქტი, სადაც მე ჩემი რესურსით უკვე აღარაფერს ვახერხებ, მაგალით ისათვის გარე საფრთხეები, რომელიც დღეს ამ ჩემი 30 წლის განმავლობაში ხო მაქვს, ეს გარე საფრთხეები არ შეიცვალა, ოღონდ რამდენჯერ უნდა მივხვდარიყავი, რომ გარე საფრთხეები რომ არიცვლება, რესურსი ერთი და იგივე მრჩება და ნუ თუ აფხაზეთი გავიარე და ვერაფერი ვერ ვქენ, იმიტომ რომ ძალამ აღმართი მოხნა თუ როგორ უნდა ვთქვა, მეორედ აღარ უნდა მექნა ეგ, იმიტომ რომ იგივე რესურსი მქონდა. ანუ აი ეს არის კულტურამ აქ უნდა იმუშაოს. აქ არის ელიტების ყველაზე სერიოზული თემა. პოლიტიკოსებმა, მხოლოდ პოლიტიკოსებმა არ უნდა აიღონ მხოლოდ თავის თავზე ის სოციალური პასუხისმგებლობა, რომელიც თუ ისინი არიან ის ადამიანები, ვინაც აი ამ ენერგიას შეკრებს დანარჩენი ელიტებისას და სახოვანად აქცევს და მე წარმომიდგება როგორც სოციალური ორგანიზმის სახე, რა თქმა უნდა, მაშინ ეს მნიშვნელოვანი რამ გახლავთ და ასეთი პოლიტიკა აუცილებლად იმუშავებს, იმიტომ რომ ნებისმიერ უტოპიური ხომ არ არის რომ გადავალოთ თვალი, ეს ელიტები ცალცალკე საკანში გამომწდეულებით არიან და თითქოს აი ეს ხუფები ახურა. იცით რა, დიალოგი არ არის მათ შორის, იმიტომ რომ აი ეს მეინსტრიმული ბჭყალებში ვიტყვი, გგონია რომ გარეთ არის და იმასთან უნდა კონდეს ლინკი თუ რა ვიცი კონტაქტი და შიგნით აღარც კი ერთმანეთს, აი იცით ჩემთვის ისეთი ნიშანდობლივი იყო რომ სამეცნიერო ელიტას საერთოდ აღარ ცნობდა პოლიტიკური ელიტა. საგანმანათლებლო ელიტას აღარ ცნობდა და საგანმანათლებლო სივრცე რას დაემსგავსა. ამ ელიტებსაც შიგნიდან არასოდეს სურვილი აღარ ქონიათ რომ როგორ გითხრათ თვითონ შეეთავაზებინათ პოლიტიკისათვის თავისი ვერსიები თუნდაც რეფორმების ეკონომისტებს, საგანმანათლებლო სივრცეს და ასე შემდეგ. ანუ იცით რა, რაღაცნაირად ჩვენ აი ამ ისტორიულმა ხვედრმა როგორც ჩანს რაღაცების ატროფირება გამოიწვია რაღაცნებელობების, რომელიც აი ეხლა იწყებს ნელ-ნელა ამუშავებას. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ეს ელიტებმა ეს გადაიაზრონ, რომ
თავის თავს მიეხმარონ. აქ იმაზე არ არის ლაპარაკი, რომ სოციალური პასუხისმგებლობა იგრძნონ და უცებ ფული დაარიგონ მაგალითად ფინანსურმა ელიტებმა. თუმცა აი ამ პანდემიის დროს უნდა მოგახსენოთ, რომ სწორედ დასავლეთში რეპუტაციული, ანუ არამატერიალური აქტივები ბიზნესის გახდა ძალიან აქტუალური. ძალიან აქტუალური რეპუტაციული მდგენელი შემოვიდა, რომელიც პრაქტიკულად ეთოსზე, ზნეობრივ პრინციპებზე აგებს თავის მიმართებებს უკვე ერთმანეთთანაც და სოციალურ სივრცესთანაც. უკვე გაარკვიეს იმათ, იმიტომ რომ ნუ ბიზნესი დიდი ხნის ისტორია აქვს, გაარკვიეს რომ თურმე ეს არამატერიალური აქტივი გაცილებით ძვირადღირებულია ვიდრე ფინანსური. გაცილებით, იმიტომ რომ აი მარტივ რაღაცას ვიტყვი, ამ ხელა კომპანია სიტყვაზე Mercedes, ვინ არის მფლობელი ვიცით, მაგრამ ვიცით რომ წარმოუდგენელი ბრენდია, რეპუტაციული მდგენელი იმ ბიზნესის, იმ ბრენდის არის ძალიან მაღალი და რეპუტაციული მდგენელი უკვე ნიშნავს სხვა რამესაც, სოციალურ პასუხისმგებლობას და ეს ჯერ ჩვენთვის ახალია. ჩვენ ისევ მეტაფორას ვიტყვი, მეექვსე დღეს დავიბადეთ. დავჩნდით. მეექვსე დღეს ალბათ იმიტომ, რომ შინ გვეგრძნო თავი. იქამდე დაგვახვედრეს რა იყო ეს შინ. და აღმოჩნდა, რომ აი ამ ბუნებას, ამ ბუნების პატრონებად კი არ ვიქეცით და მომულელებად და მოსამსახურეებად, ვიქეცით ბატონებად. პრაქტიკულად აი იმ შინს თან უმადურ ბატონებად. დიახ, შინს გამოვაცალეთ საფუძველი და რა თქმა უნდა სამყარო წონასწორობის ბალანსის სივრცეა, ახალს არაფერს არ ვამბობ, ხო? რა თქმა უნდა ამჯერად სრულიად უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს ეს ვირუსი, რომელიც ძალიან საინტერესო სიტყვის, ეს არის რა ქვია, ქართულ ვერსიაში გვირგვინს ნიშნავს, რაღაცას აგვირგვინებს. მე ვფიქრობდი მაგასაც კი, რომ მნიშვნელოვანი მენტალური ცვლილებები წავიდოდა. რომ არა ეხლანდელი ცოტა არ იყოს, ცოტა ჩემთვის საშიშროება, რომ ემანდ უკან თუ დავბრუნდით, ისევ აქ არ მივიდეთ. და კიდევ უფრო მძიმედ და ეხლა თუ დრამატულად, შეიძლება ტრაგიკულადაც. ხო? ორი რაღაც მინდა მნიშვნელოვანი მორალი ახსენე შენ და ზნეობა ახსენე, როდესაც ფინანსურ ელიტაზე საუბრობდით და მათ რეპუტაციაზე. ერთი ამის მნიშვნელობა მთელ ამ სიტუაციაში და მეორე ემანდ უკან არ დავბრუნდეთ აი ამ პროცესში საზოგადოების როლი. იმიტომ რომ ელიტა მაინც არის შემოხაზული და აქვს თავისი ტერიტორია. სამწუხაროდ ასეა, სამწუხაროდ ჩაკეტილია და ნახოთ რა ვიჩვენებს მომავალი, მაგრამ ჩვენ საზოგადოება ყველანი აი როლებად გადაჯაჭულები ვართ ერთმანეთზე. აი ემანდ უკან დაბრუნებაში როგორი შეიძლება იყოს? თუ ელიტებმა ვერ გაიაზრა, რომ ემანდ უკან დაბრუნების დროს იგივე ღირებულებით სისტემას დაუბრუნდა და ტრანსფორმაცია არ მოხდა ამ ღირებულებათა სივრცის მაგალითისათვის, ის რომ რეპუტაცია გაცილებით ძვირი და ღირებული რამ არის და ღირსებას უკავშირდება, ვიდრე ფინანსები. სანამ ჩემი ფინანსური ელიტა არ მიხვდება, რომ ფული მხოლოდ ინსტრუმენტია იმისათვის, რომ საქმეში საშუალება, რომ საქმე დაიდოს. მე შემთხვევით არ თქვი, რომ ჩვენ ძალიან დიდი კომპანიების მეპატრონები არც ვიცით ვინ არიან, მაგრამ მათი ბრენდი წარმოუდგენელი ღირებულების მორალთან მიმართ. დიახ, ღირებულებითი თემა და სოციალური პასუხისმგებლობის თემა უნებლიე ძნეობრივ ღერძზე გადის. უნებლიე, იმიტომ რომ ზნეობა არის შემოქმედებითი ნების პროდუქტი. პირდაპირ ზნეობა არის ჩემი შემოქმედებითი ნების პროდუქტი არის ჩემი ზნეობა. მე თუ შემოქმედი ვარ, ზუსტად ვიცი რას,
რისიგა რას არ ვაფუჭებ და რითი შემიძლია წავეშველო სამყაროს და იქ ზნეობა შემოქმედში მოდი ცოტა განმარტოთ ხო შემოქმედში არა მარტო მხატრულ შემოქმედებაზე შემოქმედი ხო შემოქმედი საკეთებელი ხო სტუდია ვინც საქმის მკეთებელი ნებისმიერი როცა ნება მაქვს რომ ვიყო და ეს ჩემი ნება ყოფნისა ჩემ საქმესთან არის იდენტური. როდესაც მე ვხვდები რომ მხოლოდ მაშინ ვარ ცოცხალი, როდესაც სამყაროსთან მაქვს აი ეს დიალოგი, რომ მე ამ ეს შემიძლია შენთვის გავაკეთო. და მომეშველე რომ გავაკეთო, იმიტომ რომ უფრო მდიდარი გახდები ვიდრე ხარ და ეს სიმდიდრე მაინც და მაინც ფინანსებს არ უკავშირდება და არც ხო ინფრასტრუქტურულ ასკემებს ასე საზოგადოების პასუხისგებლობაზე კითხე თითოეული თემა როგორც კი სახიერი ხდება რაღაცა, როგორც კი ობიექტივირება ხდება, როგორც კი ვახერხებ, რომ საკუთარ თავს გვერდიდან შევხედო და ნარცისიზმით არ ვიყო სულ დაკავებული, რა ნიჭერვა, რა გონიერება, რა მაგარ კულტურა მაქვს და ასე შემდეგ, ხო? აი ეს რო გაქვს პასუხისმგებლობა, კიდე ათმაგი გაქვს. კიდე ათმაგი გაქვს, იმიტომ რომ მარტო იმათ მიმართ კი არა, ვინც აღარ არის და მოგიტანა, გაჩუქაი ეს სივრცე. შენი, ну, რა ვიცი, არა მხოლოდ წინაპრებს გულისხმობ, ყველაფერს გულისხმობ ღვთაებრივნებასაც, რომ მე დღეს კიდე ვარ და ჩემნებას აი ამ ღვთაებრივნებაში, ხო? და პასუხისმგებლობა მარტო ღვთაებრივ სივრცესთან არა მაქვს, ღვთაებრივ სივრცესთან იმდენად მაქვს, რა რამდენადაც ეს გზა გავიარე და ამითი ვარ მადლის დამტოვებელი, ან კიდე დამანგრეველი. ის დამანგრეველი ძალიან ცუდი სიტყვა შეიძლება არ იყოს. მოდი ესე ვთქვათ, ან უნდა გავარღვიო რაღაცა, ან უნდა დავარღვიო. როცა დავარღვევ, კრიმინალი ვარ. როცა გავარღვევ, სუნთქვის სივრცეს ვზრდი. სასუნთქი შემომაქვს. ეს ეხება სახელმწიფოსაც, ეს ეხება ელიტებსაც, ეს ეხება საზოგადოებასაც, ეს ეხება ელიტებისა და სოციალური სისტემის ურთიერთობასაც. თუ აქ ღირებულებათა ცვლა არ მოხდა, თუ დინამიკა არ იყო, თუ მე ერთიანი ქსოვილი არ ვიგრძენი, თუ ავტონომიური და თვითრეგულირებადი შეიძლება ცოტა ისეთი სიტყვებია, მაგრამ მე მგონი გასაგები, თვითრეგულირებადი უკვე აღარც კი უნდა ვფიქრობდე ჩემი ელიტა ვინ არის, იმიტომ რომ ის ჩემით იკვებება და მე მისით. ის მიცნობიერებს რაღაცებს, რაც გავაქტიონი, რატომ მეყვარს, იმიტომ რომ მე ვერ ვთქვი და იმან თქვა და მართო ჩემ რეზონანსში მოვიდა ჩემ ემოციებთან, ჩემს არსებასთან პირდაპირ და ადამიანი მე ვარ, იქ მე ვარ, ვებხის ყოველსანი ჩემია, რა ვამბობ, ნახევარზე მეც წაკითხული მერვე კლასის შემდეგ არა აქვს, მაგრამ ის მუშაობს. ის მუშაობს. აი ეგ თემებია, რომელიც ჩვენ ხვალისთვის გადასააზრებელი გვაქვს, განსაკუთრებით ისა ფინანსურ ელიტას და მასზე მიბმულ პოლიტიკურ ელიტას, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ნუ ეკონომიკა არის ძალიან მნიშვნელოვანწილად განსაზღვრელი პოლიტიკური გადაწყვეტილებების, ხო? მე დასაწყისში დავსვი ასეთი საკითხი. ჩვენ დავინახეთ რაღაც-რაღაცების საჭიროება, მაგრამ დანახვასა და ქმედებას შორის არის ძალიან დიდი გზა, მანძილი, ძალიან დიდი. აი მოკლედ თუ შეიძლება, რა გჭირდება აუცილებლად, რომ ქმნადი გავხადოთ ეს ყველაფერი. აი რის გარეშე ვერ გავაკეთებთ. გვახსოვდეს სიკვდილი. ეს უმნიშვნელოვანესია. რომ დრო გვაქვს მოცემული. და ამ დროში მისია მაქვს და ესეთი დიდი და მაღალი ნიშნულის კი არა. ბას ჩემი რო ვარ ეს უნდა ვიგრძნო. ეს შეიძლება კიდევ ამბობ მაღალი ნიშნულია, მაგრამ მხოლოდ სიკვდილია ის რაღაცა. რომელიც გაიძულებს უფალთანაც და საკუთარ თავთანაც, სოციალურ სისტემასთან და წარსულთან და მომავალთანაც პატიოსანი დარჩა. ერთადერთი შანსი გაქვს. ეს სიკვდილი დემოკლეს მახვილია. მოვასწროთ მადლი. დიდი მადლობა, მე არაფერს არ დავამატებ.
холод мадлобас гадагихти ам саинтересо саубрествис сменелс да мақуребелс давемшидобеби момавал шехведранте мадлобт.